კახეთში სახელმწიფო რწმუნებული გიორგი ალადაშვილი იმ მასშტაბურ პროექტებს აჯამებს, რომლებიც რეგიონში 2024 წელს განხორციელდა. მისი შეფასებით ეს წელი განსაკუთრებით ნაყოფიერი და წარმატებული იყო რვავე მუნიციპალიტეტისთვის. 2024 წელი კახეთის რეგიონისთვის საკმაოდ დატვირთული იყო როგორც ინფრასტრუქტურული პროექტებით, ასევე რეკრეაციული და საგანმანათლებლო პროექტებით. აღსანიშნავია, რომ კახეთის რეგიონს მიმდინარე წელს 4 ახალი საბავშვო ბაღის შენობა შეემატა. მიმდინარეობს 21 საბავშვო ბაღის მშენებლობა და 2025 წელს კახეთის რეგიონს შეემატება 21 ახალი საბავშვო ბაღი, რომელიც სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს და აღსაზრდელებს საშუალება ექნებათ, რომ განათლება მიიღონ კომფორტულ გარემოში. კახეთის რეგიონში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის თვალსაზრისით გამოყოფდი წლორი ბაკურციხის დამაკავშირებელ 18 კილომეტრიან ჩქაროსტულ მონაკვეთს, ასევე თბილისი ვაზიანი გომბორის დამაკავშირებელ გზას, რომელიც სრულად რეაბილიტირდა და გაიხსნა თბილისი საგარეჯოს ჩქაროსტული ავტომაგისტრალი, რომელიც შეადგენს 35 კილომეტრიან მონაკვეთს. აღსანიშნავია, რომ რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდებიდან კახეთის რეგიონში 8 მუნიციპალიტეტში დაიხარჯა 100 მილიონ ლარზე მეტი და რეაბილიტირდა და დაეგო 150 კილომეტრამდე ასფალტი. აღსანიშნავია, რომ რამდენიმე მუნიციპალიტეტში ჩვენ საგზაო ინფრასტრუქტურა მოვაწყეთ ისეთ სოფლებში, სადაც რამდენიმე ათეული წელია საგზაო ინფრასტრუქტურა ფიზიკურად არ ყოფილა. ასევე გამოსაყოფია ჩვენს რეგიონში ტურისტული ინფრასტრუქტურა, რომელიც შეიქმნა და რეაბილიტირდა, მათ შორის გამოყოფდი ასევე დედოფლისწყაროს ცენტრალურ პარკს, რომელიც რეაბილიტაციას დამთავრდა მიმდინარე წელს. იგი შეასრულა მუნიციპალური განვითარების ფონდმა და დაიხარჯა 15 მილიონ ლარზე მეტი. ასევე აღსანიშნავია ლაგოდეხის ეგრეთ წოდებული პოლკოოს ბაღი, რომელიც 4 ჰექტარზეა გადაჭიმული, მოიწყო თანამედროვე საფეხმავრო ბილიკები, მოიწყო ასევე ფეხბურთის და ფრენბურთის სტადიონები, აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს და ლაგოდეხელებს საშუალება აქვს საღამოები გაატარონ ახლად რეაბილიტირებულ ცენტრალურ პარკში. ასევე გამოსაყოფია თელავის მუნიციპალიტეტში ცენტრალური კორტები, რომელსაც ისტორიული დატვირთვაც აქვს და თელაველებს და თელავში ჩამოსულ ვიზიტორებს საშუალება აქვთ მოინახულონ ტურისტული და რეკრეაციული ინფრასტრუქტურა. ასევე გამოსაყოფია ჩვენს რეგიონში ადგილობრივი მუნიციპალური ტრანსპორტი. კერძოდ 2024 წელს ჩვენს რეგიონს შეემატა რამდენიმე ათეული ავტობუსი და ავტობუსი მოსახლეობას საშუალება აქვთ გადაადგილდნენ სოფლებიდან ქალაქის მიმართულებით და ასევე საპირისპირო მხარეს. ჩვენი რეგიონი გამოირჩევა ტურისტული პოტენციალით, აქაც მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ტურისტული თვალსაზრისით რეაბილიტირდა კვეტერას სამონასტრო კომპლექსი, ძველი ციხე-ქალაქი, ასევე ხორაბუჯის ციხე და კახეთში მაცხოვრებელ მოსახლეობას და ჩამოსულ ვიზიტორებს საშუალება აქვთ, რომ მოინახულონ უნიკალური ტურისტული ინფრასტრუქტურა. აღსანიშნავია, რომ 2025 წელს საგანმანათლებლო ტურისტული საგზაო ინფრასტრუქტურის მხრივ დაგეგმილია კახეთის 8 მუნიციპალიტეტში მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც ორიენტირებული იქნება მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებისთვის და საშუალება გვექნება, რომ უფრო მეტი სიკეთე შევთავაზოთ ჩვენს მოსახლეობას და კახეთში ჩამოსულ ვიზიტორებს.